ეხლა ჩვენ ეხლა შოდეში წავედით, რო წაგვიყვანენ, ჩვენი ნაცნობმა წაგვიყვანა რა, გვიცნობდა და რა სახელი გვქონდა საბჭოთა კავშირის ნაკრების თამაშობდა და ჩვენ წონაში წავედით რა, რა ვთქვა, ასე ვიყავით რა. ნუ წვრილმა მოცე და დაგვარტყა ხელი, ეს რა არის ეგ თქო, ვერც გაიგო ჩვენ ფეხბურთელები თუ ვიყავით. ხო, იმიტომ ძალიან ის იმით წავედით, მაგრამ ვარჯიშები დაგვაწყებინენ და სამჯერ გვავარჯიშებენ დღეში რა არის 33 წლის ხალხს უკვე დამთავრებული გვაქვს, თბილისში თამაშობ დაამთავრებ ფეხბურთს წახვალ გაგაგრძელებ, ძალიან ძნელი იყო. ჩვენ გვეგონა მეორე ლიგა არის, ძალიან ადგილი ვინ მოქვლენ ვარჯიშით კაც, ერთ წელი ვგავძელით რა. ხო და შეძე დაგვპატიჟდა მწვრთნელმა რა, ერთი კვირით ადრე გვპატიჟებს რა, რომ ასე ამაზე დაბადების დღეაო. ჩო. ეხლა დაბადების სადაც მიდიხარ დღესასწაულზე, მაინც სახლში ერიდებია რა, კვებას რა, რომ ხო მოვიდა აი საათ წაგვიყვანა სახლში, აი ესე გალსტუკი რამე გავიკეთეთ, კოსტუმი ჩაგვიყვანა სახლში, შევედი სახლში, დახვდა ერთი ძმა კაცი ძალიან დიდი ვიღაცა, შვედი ვიღაცა, მაგარი. და შევედი, რა არია, შევედი და იქ წესია, რო შედიხარ, ესე იგი ბოტასი გაცვია, ტუფლი გაცვია, უნდა გაიწვ ეგეთი და რა არის, ეხლა მოგაწოდნენ ისა და გალსტუკი, კოსტუმი და შლოპანცი, მაგარი მაგრამ ამას კიდე აიტანდი ბიჭო, ახ სუფრაზე ხო დავჯექი და დავეწოთ ვისკი მოიტანა რა და დავლიეთ ჩვეულებრივად რა, დასვენების დღე გვაქვს რა, დავლიეთ ვის. ეხლა ნუ ისე თუ შენ ესე იგი ეგეთი წესი გონია, თუ შენ ესე იგი დალევას აპირებ იქა და რო იმას შენ ერთი ის უნდა მიიტანო, რა ქვია. საჭმელი? ხო, ესე წესი გონია რა. და მეთქი ახლა ჩამიყვანა ქუთაისში და ვაკიდე. რა თქვენი და რა თქვენი შვედში ამიდა ქუთაისში ჩამიყვანა ერთი და მე და რამაზ რო შევიდოთ ქუთაისში. კიდე ეს გამომიმაჭამაო ხო? არა, ხო და ესე იგი ვიყავით ოთხი კაცი. ოთხი თევზი. ოთხი პატარა ნაჭერი ისა რა ქვია, ხო, ეგ ნუ ეგეთია მე გამოთვლილი იყო და დარჩა ერთი ვის რო დალევ მოში ვისაც ვისი გაქვს დალეული მოშება იცის ვის ხმა და ესე იგი ბოლო დარჩა ერთი ისა რა ქვია ნაჭერი რაღაც ხორცი რა და ნასვამები ვართ რა ოთხი კაცი და ოთხივე კაცი ოთხივე წავიღეთ რომელიც მოვასრედით რა. აი გაშვეთ. იმხელაც არ იყო რომ ოთხზე გაგეყოთ ხო?.